Mudroba ძალა ერთობაშიას ორი აქტივისტი გუშინ გვიან ღამით რეანო მობილი თბილისში გადმოიყვანეს. Როგორც გაერთიანებულ ოპოზიციაში განაცხადეს, ორივე მათგანი თბილისში ტრავმატოლოგიურ კლინიკაშია მოთავსებული. Შეგახსენებთ, რომ ძალა ერთობაშიას ინფორმაციით ახალ ქალაქში მათი 4 აქტივისტის ცემეს. მათგან 3-ს მკურნალობა თავდაპირველად ადგილზე უტარდებოდა, ხოლო 1-ი მალევე თბილისში გადმოიყვანეს. ამ დროისთვის თბილისის ტრავმატოლოგიურ კლინიკაში 3 დაშავებული მკურნალობს.